მიმდინარე წლის პირველ სამთვეში თბილისში 7845 კუსტარულად დამონტაჟებული გაზგამათბობელი და წყალგამაცხელებელი ჩაჭრეს. მხოლოდ მარტში ყაზტრანსგაზის სპეციალისტებმა დედაქალაქის მასშტაბით საცხოვრებელ ბინებში 2000-ზე მეტი კუსტარულად დამონტაჟებული და აკრძალული ღია კამერიანი გაზგამათბობელი და წყალგამაცხელებელი დალუქეს. ამ ინფორმაციას თავად ყაზტრანსგაზ თბილისი ავრცელებს. მარტში ყველაზე მეტი ასეთი დანადგარი სამგორის რაიონში აღმოაჩინეს, ყველაზე ნაკლები კი დიღომში.